მოთხოვნა საკმაოდ მაღალი იყო და წლევანდელ შემთხვევაში სადღაც 180 ადამიანამდე მიყავს. საკმაოდ დიდი მოთხოვნა იყო ზოგადად ამ გავითვალისწინებთ და მომუმოაწვის ამ გაცვლებით მეტ ტურს გავაკეთებთ ან მეტ ჯგუფებს გავაკეთებთ. წელს მიდიან ქობულეთში, ანუ მათ წარმატება უსურვე და ზოგადად ყველაზე მთავარიაც არის ის ნორმები, რაც არის დადგენილი უსაფრთხოების უნდა დაიცვან აუცილებლად. მუნიციპალიტეტის მაქსიმალურად ყურადღებას მიაქცევს. დანარჩენი მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი ღონისძიება იქიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანები ერთმანეთს გაიცნობენ, ერთმანეთთან ურთიერთობა ექნებათ და ძალიან ბევრი ალბათ ჩემი აზრით როგორც მეგობარი ისე ჩამოვა იქიდან. რუსთავის ახალგაზრდობის ცენტრისა და რუსთავის მერის ინიციატივით ზაფხულში ჩვენთვის რუსთაველი ახალგაზრდებისთვის იმართება საზაფხულო ბანაკები. აპლიკაციების საშუალებით აგვარჩიეს ბავშვები, წინგველის საინტერესო ერთი კვირა, რომელიც დატვირთული იქნება სხვადასხვა ტრენინგებითა და შემეცნებითი და გასართობი აქტივობებით.